სოფელთანძეში მცხოვრებია ჩილიანი ოჯახი ხშირად მოხვედრილა სხვადასხვა მედია საშუალებების ობიექტივში, სადაც ოჯახის უფროსი თავის სოციალურ მდგომარეობაზე საუბრობს. ბოლნისიჯი კიდევ ერთხელ დაინტერესდა ღვალაძეების ოჯახით. კერძოდ მრავალშვილიანი ოჯახს ეხმარება თუ არა მუნიციპალიტეტის მერია. ადგილზე მისულებს ვეფხვია ღვალაძე არ დაგვეყარა. პირადად ღვალაძეს ფაქტიურად ვემსახურებოდი მე, როგორც ერთ-ერთი ყველაზე დიდი პატივისმცემელი მრავალშვილიანი ოჯახისა და ნებისმიერ საკითხზე პირადად ჩემთან ტელეფონით მირეკავდა და სანამ მუნიციპალიტეტში მისი ვიზიტი განხორციელდებოდა, სოციალურ სამსახურში მისი საკითხი უკვე გადაწყვეტილი იყო. არ შეიძლება მუნიციპალიტეტისკენ იშვერდეს ადამიანი ხელს ხელაღებით, ვიტყოდი, მაშინ როცა ორი წლის განმავლობაში მუნიციპალიტეტის მიერ გაკეთებულია თითქმის 20,000 ლარის ქველმოქმედება ოჯახის მიმართ. როგორც ღვალაძეების მეზობელი და ინდმეწარმე იზოლდა ანსიანი გუყვება, მრავალშვილიანი ოჯახი სოფელში ორ სახლს ფლობს. ერთ-ერთი სახლის რემონტი რამდენიმე დღის წინ დასრულდა. ადგილობრივი ბიუჯეტიდან 15,000 ლარი გამოიყო, რომლითაც მოხდა კარფანჯრების ჩასმა, კედლების ამოყვანა, ოთახების გადატიხვრა. რამდენიმე ოთახში დაიგო იატაკი. სახურავს კი ჩაუტარდა რეაბილიტაცია. მომავალ წელს განხორციელდება სამუშაოების მეორე ეტაპი, რაც სახლის პირველადი მოხმარების ნივთებით აღჭურვას გულისხმობს. გაუკეთა კარფანჯარა, მთლიანად ჩამონგრეული იყო კარფანჯრების კედლები, ისინი ამოშენდა, კარფანჯარა გამოეცვალა მთლიანად პირველ მეორე სართულზე, გარდა ერთი ოთახისა, სადაც საქონელი ყავდათ შეყვანილი. ხო და სახურავი შეკეთდა, სადაც ჩამოდიოდა წყალი, გამოეცვალა ის შიფერი, გაილესა თითქმის მთლიანად, 50% იყო გალესვა და 50% არა 80% გაილესა. ისეთი მდგომარეობა იყო, ისე იყო ჩამონგრეული კედლები, ფანჯრები, ყველაფერი დანგრეული იყო, პოლები ახსნილი ყველგან, არასად არ იყო დარჩენილი და ლამინატი დაიგო ორ დიდ ოთახში და სხვაგან სხვა ოთახშები მოჭიმო გაკეთდა. და ასევე დაბლა წყალგაყვანილობა გაკეთდა შიგნით აბანოში, საპირფარეშოში. მე პირადად ამოვარჩიე ღვალაძის სახლი. მას ტანძიაში აქვს ორი სახლი და ის სახლი, რომელიც იყო გაშუქებული, სადაც ამჟამად თვითონ ცხოვრობს, როცა აქედან კომისია ვიზუალურია დათვალიერებისთვის იყო გაგზავნილი, მან თვითონ ჩამოვიდა და გთხოვა, რომ ეს სახლი მოცულობით, ფართობით არის ბევრად ნაკლები ვიდრე მეორე, ამიტომ ჩემი თხოვნა არის, როგორც მრავალშვილიან ოჯახს, გამიკეთეთ მეორე სახლი, რომელშიც ამ წუთში არ ცხოვრობ, მაგრამ მერე გადავსახლდები. ამდენად სასურველი იქნებოდა, რომ ის მეორე სახლი, სადაც 15,000 ლარამდე თანხა დაიხარჯა, ყოფილიყო ნაჩვენები. მარტო სახლის გადახურვა არ არის გაკეთებული, იქ არის სხვა სამუშაოებიც გაწეული. ადგილობრივი მერიიდან ღვალაძეების ოჯახზე გაცემული დახმარების ნუსხა დიდია. მას ბოლო ორი წლის მანძილზე სხვადასხვა სახის ერთჯერადი მატერიალური თუ მედიკამენტური დახმარება აქვს მიღებული. ასევე გასულ წლებში ოჯახს მუნიციპალიტეტმა ორი მსხვილფეხა პირუტყვი შეუძინა. მას ყავს შრომის უნარიანი შვილები. ის, რომ თვითონ არის დღეს საკმაოდ ავადმყოფურ მდგომარეობაში და რეალობაში, მართლა გაიკეთა უმძიმესი ოპერაცია, რომლის მედიკამენტური მკურნალობაც როცა მოგმართა, ჩვენ დაუფინანსეთ, მე შეკითხვაც გამიჩნდა, რომ ოპერაციისთვის რატო არ მომართე მუნიციპალიტეტს და ვკითხე, შესაძლებელი იყო ჩვენი პროგრამის ფარგლებში სოციალური დახმარება გაგვეწია და დაგვეფინანსებინა ის ოპერაციაც. მან მიპასუხა, რომ ეს დააფინანსა სახელმწიფომ, ანუ ვეტერანთა დეპარტამენტმა. მუნიციპალიტეტი, რომელიც მთელი წლის განმავლობაში 1,700,000-ზე მეტს ხარჯავს სოციალურად დაუცველი საზოგადოების მხარდასაჭერად, რბილად რო თქვა, საყვედურს არ იმსახურებს. ვეფხვია ღვალაძეს ათწლიანი ოჯახი სოციალურად დაუცველია და მათი ყოველთვიური დახმარება 780 ლარია. გარდა ამისა, როგორც მთავრობის ოფიციალურ განცხადებაში ვკითხულობთ, ვეფხვია ღვალაძის მეუღლე 10,000 ამერიკული დოლარის ოდენობის კომპენსაცია ტოლითა და განსახლების სამინისტროსგან მიიღო. ხოლო თავად ოჯახის უფროსმა ვეტერანთა საქმეების სახელმწიფო სამსახურის მიერ შემოთავაზებულ დასაქმებაზე უარი განაცხადა, სადაც მას ანაზღაურება 1,000 ლარამდე უნდა ჰქონოდა.